საკმაოდ ბევრ საკითხს შევეხეთ დღეს განმავლობაში. დიმაღო იმისთვის რომ ბოლომდე დარჩით და გაძლიერეთ ამდენი ხანი. იყო საკმაოდ საინტერესო და მე ვფიქრობ აკითხ კიდეც და ერთ-ერთი მთავარი ვფიქრობის შედეგი ამ კონფერენციის ალბათ ის იყო რომ ამ საკითხზე განახლდა დისკუსია, იმიტომ რომ დიდი ხანია არ ყოფილა მსგავსი შემთხვევა, როდესაც საქართველოში ასეთ ფორმატში ერთად ხელისუფლების წარმომადგენელს, სახალხო დამცველს, სამოქალაქო საზოგადოებას, საერთაშორისო ორგანიზაციებს გვერდჯერდა ამ საკითხებზე და საკითხები ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. აქ ჩვენ თავდაცვის სამინისტროს პოზიციებიც მოვისმინეთ, სახალხო დამცველის საქმე რომასთან დაკავშირებით იყო ასევე წარმოდგენილი ინფორმაცია, იყო ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც ეხებოდა საერთაშორისო ორგანიზაციების გამოცდილებას, ევრომილის, ODIHR-ის, დიკაფის, ასე შემდეგ, ასევე რაც ყველაზე ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ასევე ჩვენი კოლეგა ორგანიზაციების, სამხედრო ომბუდსმენების და საერთო ომბუდსმენების გამოცდილება, ნორვეგიის, გერმანიის, უკრაინის და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი პლუს პროფკავშირების პოზიციებიც იყო საკმაოდ წარმოდგენილი და ჩვენ შევძელით რაღაცნაირად ერთგვარი სურათი დავინახეთ რა მდგომარეობა ქვეყანაში და ამ კუთხით ვფიქრობ რომ არის კიდევ საკითხები, რაზეც უნდა ვიმსჯელოთ და ეს დისკუსია უნდა გაგრძელდეს. რა თქმა უნდა, როცა საქართველო, რომელიც ისწრაფვის ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ, რა თქმა უნდა, არის საკითხები, სადაც ეს სტანდარტები კიდევ უფრო დასახლებელია ევროპასთან და აქ ხედავთ, რომ არის საკითხები, სადაც არის პროგრესი, მაგრამ კიდევ არის, ვფიქრობ, გასაკეთებელი გარკვეული რამ და დღეს ჩვენ ამ კონფერენციამ დაგვანახა, რომ არის ესეთი თემები, საკითხები, რომელიც ეხება იგივე გაერთიანების თავისუფლებას, თუნდაც გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით არსებულ საკითხებს, თუმცა რა თქმა უნდა, აქვე დახმები გამოსვლელებს, რომ რაღაცა ზღვარი უნდა იყოს და რეალურად ამ მიმართებით არის გარკვეული სამუშაოები ჩატარებული და კიდევ ერთი ჩვენი მიზანი სწორედ ეს იყო, რომ ასეთ ფორმატში ერთად შევკრებილიყავით გვერდჯერ ამ საკითხებზე და ასევე აღწერათ ვიფიქროთ მომავალზე, იმიტომ რომ კონფერენციის სახელწოდებაც არის სწორედ მიმართული კითხვა, რომ ასე ახო განუშემდეგ ნაბიჯებზეც უნდა ვიფიქროთ, არამხოლოდ იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს ზოგადად, არამედ შემდეგ ნაბიჯებზეც და აქ ძალიან მე ამ ყველაფრის მერე რაც მოვისმინეთ, მე ვფიქრობ არის კიდევ დავინახე, რომ არის ბევრი საკითხები, რომელშიც შეგვიძლია გავაგრძელოთ მუშაობა და ის თანამშრომლობა, რომელზეც დილას საუბრობდი თავდაცვის მინისტროსთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, მე ვფიქრობ უნდა გაგრძელდეს და არის თემები, რომელზეც მნიშვნელოვანია, ასევე სხვა ორგანიზაციებთან, იგივე პარლამენტთან და პარლამენტის როლი არის ასევე მნიშვნელოვანი, ისევე როგორც სხვა სტრუქტურების. და სახელმწიფო თქო უნდა გააგრძელებს მუშაობას და ჩვენთვის მიზანი არის სწორედ ის, რომ თუკი რაღაც საკითხები ვერ გვარდება უწყების შიგნით და ასეთი საკითხები, როდესაც საუბარი არის საკმაოდ რთულ მექანიზმებზე, ხო არის სტრუქტურები, სადაც ათასობით ადამიანი მუშაობს, ერთად რა თქმა უნდა ყოველთვის არის საკითხები, რომელიც საჭიროებს გაუმჯობესებას და თუკი არ ხდება რჩება საკითხები, რომელიც უწყების შიგნით შეიძლება ვერ მოგვარდეს, რა თქმა უნდა ამისთვის არსებობს გარედან უკვე სხვა სტრუქტურები, რომელიც ეხმარებიან სახელმწიფოს, რომ ეს საკითხები მოგვარდეს და გამოსულთი და სახალხო დამცველის მანდატი სწორედ აქეთ არის მიმართული. მე მინდა რომ ჩვენ სწორედ ამით ვეხმარებით ქვეყანას იმისთვის, რომ ესეთი ნებისმიერი განცხადება საჩივო არის თუ ნებისმიერი ინფორმაცია იყოს ბოლომდე მიყვანილი და რეაგირებული შესაბამისი უწყებების მხრიდან. აქ ევროსასამართლოს პრაქტიკას მოვისმინეთ და რომელიც შეიძლება არ არის მრავალფეროვანი და შეიძლება ითქვას ცოტა საქმეებია ამ კუთხით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ მართულებსაც ვიფიქროთ და შევძლოთ იმ სტანდარტების გამოყენება, რომელიც უკვე ევროსასამართლოს მიერ არის აღიარებული. და ძალიან დიდი მადლობა ბოლოს ჩვენ ნოციონალის ბოლოს კიდევ ერთხელ ყველას სპიკერებს, მოდერატორებს, მონაწილეებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ დღეს იყავით ჩვენთან ერთად, სახელმწიფო თქონდა გააგრძელებს ამ მიმართულებით მუშაობას და რაღაც გარკვეულ საქმიანობას, რა თქმა უნდა, ჩვენი დეპარტამენტი, რომელიც უშუალოდ თავდაცვის და სამხედრო მოსამსახურეთა უფლებებზე მუშაობს, აუცილებლად მომავალში შესაბამისად გამოიტანს გარკვეულ დასკვნებს ამ კონფერენციიდან და ჩვენ საქმიანობაში
აისახება ის კონკრეტული საკითხები და ის კონკრეტული მაგალითები, რომელიც აქ გამოყვანილია და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას.